ღია კარის დღე გამოცდების ეროვნულ ცენტრში მაიამი მინოშვილი პედაგოგთა სასერტიფიკატო გამოცდებში მონაწილე აპლიკანტებს შეხვდა ცენტრის ხელმძღვანელმა, მათ საგამოცდო პროცესში არსებული სიახლეები გააცნო და კითხვებს უპასუხა. 2013 წლის სასერტიფიკატო გამოცდებისთვის მთელი საქართველოს მასშტაბით რეგისტრაცია 25000-ზე მეტმა მსურველმა გაიარა. წელს მსურველებს პირველად შეეძლებათ სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების გამოცდის ჩაბარება. დღევანდელი დღე ჩემისაზრით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც და ჩვენი პედაგოგებისთვისაც, იმიტომ რომ მიიღებენ დეტალურ ინფორმაციას იმის თაობას, თუ რა გველის ივლისის თვეში. და რაც ყველაზე მთავარია, ეს შეხვედრა გამოცდების ეროვნულ ცენტრშია და მათ ექნებათ უნიკალური შესაძლებლობა იმ თანამშრომლებს შეხვდნენ, ორგანიზაციის თანამშრომლებს შეხვდნენ, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ტესტის მომზადებაზე. მე მივესალმები, იმიტომ რომ პირდაპირ მოვალეობა ჩვენი მასწავლებლის ბავშვის ახალისება და ეს პროფესიული უნარები იმას გვაძლევს, რომ უფრო განვითარდეთ და უფრო წინ წავიდეთ.